ფილმი გახმოვანებულია აჭარანეთ.com-ის მიერ. როდესაც ღმერთი ნიჭით გაჯილდოვებს, თან იარაღსაც გაძლევს. იარაღს, რომელიც მხოლოდ თვითგმემისთვის არის განკუთვნილი. ტრუმან კაპოტე. ბალანცასკა, გაინძერი. მოიცადე, ძლივცხელი წყალი მოდის. მთლიანად დახარჯე უკვე, გეყოფა, წავედით. Andamos. ხელები გაწიე, სირო. რამდენჯერ გითხარი გამართული იტალიურით მილაპარაკეთქო? სლენგებს ნუ იყენებ. გაიგე, სირო. Andiamo. წავედით. იზოლატორი, კაცრი რეჟიმის ციხე. არიანო ორბინო, 1981 წელი. ბალანცასკა რენატო, მატრიკულა 38529 1950 წლის 4 მაისს მილანში დავიბადე. ფორსე ვოშ შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოთ, მაგრამ ხული გნებს ვერასდროს ვიტანდი. ვერც მაშინ, როცა პატარა ვიყავი. სინამდვილეში ჩემი პირველი საქმე ცირკის ცხოველების გათავისუფლება იყო. არ შეიძლება ვეფხვის გალიაში დატოვება. ჩემს პირველ ბანდაში იყვნენ ანტონელა, ჩემი და ნაპოლიდან, რომელიც ზედა სართულზე ცხოვრობდა. ენცო, ტრაბახა, ამასაკშიც კი. და ჯორჯო, ეკლესიის მსახური, რომელიც მერე სემინარიაში მოეწყო. კინაღამ დამავიწყდა, კიდე ფაუსტინი იყო. ვეფხვის გამო დამიჭირეს, ჯორჯოს ბრალი იყო, აღსარების ჩაბარებისას წამოროშა. გამოსასწორებელი კოლონია არც ისე ცუდი იყო. ჩემი შემდეგი კარიერისთვის კარგი სკოლა იყო. იქ დავიწყეთ პირველი საქმეების კეთება. გამათბობელი, უთოები, ყოველდღიური ნივთები, ბურთები. ამ ნივთებს კლუბის საიდუმლო შენობაში ვინახავდით, მერე სამეზობლოში იაფატყვიდით. კარგი გამათბობელია, მომწონს, მაგრამ დარწმუნებული ხართ, რომ მუშაობს? დიახ, ხალბატონო, მუშაობს. მაშინ ბავშვები სწრაფად იზრდებოდნენ. უამრავი პატარა თუ დიდი შემთხვევა გადაგხვდა თავს. მაგალითისთვის, ეს დღე საკმაოდ მძიმე იყო. ენიო, ჩემი ძმა. ენიო არა მიო ფრატელო. ჩემთვის ღმერთი იყო. ერთადერთი ადამიანი, რომელსაც ვუსმენდი. მისი ცოლი ერთი კვირის წინ გარდაიცვალა. ამბობდნენ, რომ ენიო მოკლა. ამბობდნენ, რომ ჩემთვის მაგალითი იყო. ვინ გავხდებოდი? დარწმუნებული არ ვარ. სირო, მომისმინე. ვიღაც ხო ჭოდიბადება. კლეო, ვიღაც მეცნიერად. ნაბიჭვარო, შენი დედა მოვტყან. კი იმპერია.
ვიღაც სახელმწიფო მოხელე, ვიღაც დედა ტერეზა. მაგალითად ეს ბიჭები, რომლებიც ჩემ წინ დგანან, ჟონათი ბადრაგად დაიბადნენ. მე კი იმისთვის დავიბადე, რომ ქურდი ყოფილიყავი. გამოგიშვეს? აო, პინო, ისე ყოველსი პარავ? ვინ გითხრა? შე დედა მოტყუნლო სუნიანო, იბანავე საქმის მერე და გააჯვი აქედან. რენატო, ძმაო. რენატინო. რენატინო, ეს ჩემი მეგობარია. არა ჩვეულებრივად გამოიყურებით. თქვენი ნარჩენები უნდა დავლიო? სირებო, შეუკვეთეთ რამე დასალევი. სასმელი რენატოსთვის გაინზერით. რა ხდება? ხედავ იმქერა გოგოს. შენთვის დაუპატიჟე რენატინო. მხოლოდ გოგოებს ეცეკვება და ბიჭებს არ იკარებს. კალაბრიიდან? რას ვიზავთ? მიყურეთ. თხილად რენატო, არ შეგარცხვინოს. რა ქვია? უე ჭველად მოტყნავს. რენატო ფორმაშია. წამომყვევი. რაღაც ძალიან ლამაზი უნდა განახო. შემიშვებ? რა თქმა უნდა რენატინო. გაიხადე. მინდა რომ სულში შველი იყო, სანამ ეს სიგარეტი ჩაიწვევა. არა, აქ ამისთვის არ მოსულ ვარ. ლამაზო. ჩემი სიგარეტი თითქმის ჩაიწვა. რა თამაშობ? დაგინახე როგორ მიყურებდი. გაიხადე. გეყოფა. გახევ. გაჩერდე. მე თვითონ მიხედავ. ხედავ? კარგი გოგო ხარ. მომეცი. რა მაგარია. საღეჭირე ზინი გადმოაგდე. სანამ შეყოფ, ფული მაგი დაზადადე. იცი რა, ყვერები გამიტეხე. დამივარდა. თითქოს დროზულუს მოსატყნამად დავკარგე. Io che perdo tempo come un pirla con un'africana come te, cazzo. Che troia. Aspetta. მოიცადე. რა გინდა? მომეცე. იცი რა ვფიქრობ? შეგვიძლია მეგობრები ვიყოთ. იცი მე რა ვფიქრობ? ჭკვიანი გოგო ხარ. Thank you.
წადი, ფული აიღე. რა საკეთებ, მომეცი. ბომბებს დავამატებ, მაგრამ 1000-ზე იაფად ვერ იქნება. ახლა ეს აიღე და დანარჩენებს შემდეგ კვირას მოგცემ. ჩამკეც და აჭირეთ ორი მარისვის. ვიცი, მეგობარი გოგო არ მყავს, იცი? რა მოხდა? ამ გამოყლეულმა ფეხი გამიხრიტა, დედა მოუტყან. არ შემეხოთ. დამშვიდი, ნუ მოძრაობ. ვიცოდი, გამოყლევებული ვარ. იმიტომ რომ ვიცოდი, გეფიცებით ვიცოდი. ავტომატებით იდიოტებივით თამაშობდით. დედა შევეცი, სისხლ შეხედე რენატო. მოკედე და ფეხსაცმელი გაიხადე. სისხლის დაკარგვისგან არ მოკვდები, მიდი, შენი შარფით შეუხვიე. ახლა თქვენ მისმინეთ. იარაღების როლისთვის არ არის. იარაღი არის შესაშინებლად. გაიგეთ? როცა სროლის დრო მოვა, კარგად უნდა მოიქცეთ. გასაგებია? კარგად მოქცევა რას ნიშნავს? იმას, რომ უკან დასახევი გზა აღარ გექნება. ფეხი როგორ გაქვს? საშინლოდ მტკივა. ჩემი მალამო გამოიყენე. რა მალამო, რენატო, თითი აღარ მაქვს. ფრთხილად იყავი, ამ ბიჭებს ზღვარი არ აქვთ, გესმის? შენ თვითონ იყავი ფრთხილად, პენისში რომ მოერტყა მე რასიზამდე. აი. მაგრად დაეჯახე, მიდი. გააღე. უკანაკარის გასაღები მომეცი. სტრაფად, უკანაკარის გასაღები. მიეცი დედა მოტყნული გასაღები, მიდი სტრაფად, იჩქარე ენცო. გამოსირებულო, მომეცი გასაღები, თორემ გესვრი. გადმოაგდე გასაღები. აქ მოდი. სირო, გასაღები მომეცი, გადმოაგდე გასაღები. ბიჭებო, აქეთ. აქეთ. თხილად. მანქანა მოწიე. ძრავა გაფუჭდა, აღარ იქოქება. სირო, რასაკეთებ? წავიდეთ. დედა შევეცი, პოლიციელები, სტრაფად. სტრაფად. მომისმინე. ნაწყენი ხარ. ნაწყენი ხარ, მაგრამ არ უნდა იყო. გითხარი რომ პიჯაკი უნივერმაღში იყიდე და შესამჩნევიც არის. გეყოფა რენატო, მოსაწყენი ხარ. მაპატიე, ამას ხედავ? ღილებითაც მიხვდები და სახელოებითაც. ღილებით და სახელოებით. ლამაზია, მიხვდები რომ კერავი შეკერილია. ხუმრობ ხო? ფლორენციიდან არის. ეს მომავალია, ახალი ზელანდიიდან არის, ბამბის ახალი სახეობაა. ხო, ახალი გვინეიდან. შეხედეთ ამას ვინ ამბობს. ეს ფრანცის ტურატელოა, ხედავ? ის არის. კარგია. მომისმინე, ჩემ ფეხსაცმელს ხედავ? რენატო, ფრანცის ტურატელოა. ვიცი, დავინახე, მერე რა? ჩიჩო ბანანა. რომ გაიგოს, რომ ასე დაუძახე, კარგი სტრაქს მოგიტყრავს. შამპანი ორი ერთი საათი წინ შევუკვეთე. მოდი აქ. შამპანიური ერთი საათის წინ შეგიკვეთეთ. წერილობით მოგმართოთ თუ რა გავაკეთო? მოითმინეთ ცოტა ხანი. მოთმინება ამომეწურა. მაგიდების გარშემო დადიხარ და კუც დიდი ბიჭების წინ აკიცინებ. ვინ არიან? გარეუბნიდან არიან, თავდაჯერებლად გამოიყურებიან. მაგრამ შეცდომით არიან აქ. კარგი. ფეხებზე კვიდია, ხო? როგორც ყოველთვის მართალი ხარ, ფრანცის. მოგვიტანე შამპანიური თუ შეიძლება. კარგად მოიქეცი. წყურია. მოგწონს? კი, ძალიან. კარგია. ეს ანტონელა.
Sad, აი იქ. არ არის ანტონელა. არის. შენ შეგეცი, მართლა ანტონელა. ანტონელა. Enzo, Renato. ანტონელა. უკაცრავად. მალე დაბრუნდი. ხმერთო. პატარა დაიკო, აყოვებულ ხარ. მომენატრეთ იდიოტებო. მოდი ჩაგეხუტო. აქ რას აკეთებთ? შენას აკეთებ, ფულიან ბიჭთან ერთად ზიხარ? კარგი მეგობრები მყავს, რას ფიქრობთ? გავთხოვდი, მაღაზია გავხსენი მონტე ნაპოლეონზე. და კიდე ფრანგულად შეიჭერით მა? ხო, ეს ლამაზი გოგო ვინ არის? ჩემი ქალია. გამარჯობა ანტონელა სასემონოა, კონსუელა. ჩემი უმცროსი და, ერთად გავიზარდეთ ჩვენ სამი. სულ ერთად ვიყავით ხოლმე. ანტონელა ყველის ნატეხებს მაძლევდა, რომელსაც ყველის მაღაზიაში იპარავდა. მოგწონს, მაგიჟებ ისეთი ლამაზი ხარ. მოდი ზემოდან. კარგი, ლამაზი ხარ. ვინ ჩემი ყლეა? ვინ არის? რაღაც ხდება. რა ვქნათ? დედა მოუტყან, სირებო, რა ხდება? ეს შრეკის ორდენია. რენატო ხარ? კარი, რატომ შემოამტრიეთ? დამლოდებოდით და გაგიღებდით. ყველაფერი კარგად გაჩხრიკეთ. საყვარელო, მოდი ჩემთან. თუ გახოთ ჩასმას მოახერხებდით. დამშვიდდით, დამშვიდდით. კარგი, მითხარი რას ეძებთ? მე ვიცი რასაც ვეძებ. კომისარო? ბალანსასკა, 77 რას ნიშნავს? მე საიდან უნდა ვიცოდე? ლატარიას თამაშობ. მე გეტყვი. 77 1000 გაქურდულია და 4 მძარცველების რაოდენობა. სუპერმარკეტ ლომბარდში დაცვა ზარს რეკავს. ბინძურად მეთამაშებით? სად იპოვე? კოლგის დასადებთან ვიპოვე, კომისარო. კოლგის? დიახ. არასდროს იყინებ ძალაუფლებას. კოლგის მომხმარებელს გვავარ, საერთოდ არ მაქვს კოლგის დასადები. შემეშალა, თეთრეული ჩასადები იყო. თეთრეულს ხომ იცვამთ? ნაბიჭვარო. წააგე ლონსასკა, ორივე ავიყვანეთ, გოგოც. კომისარო, ის არაფერ შუაშია. მოსამართლე გადაწყვეტს, ბორკლები დაადეთ ორივეს. სან ვიტორეს ციხე, მილანი, 1972 წლის ნოემბერი. მისამართი? ვია ვინჩენცო, მონტი. სიგარეტი გადააგდე თუ შეიძლება. სახლის ნომერი? არ მახსოვს. ჯიზ, არ ახსოვს. არ გითხარი სიგარეტი გადააგდე თქო? მიდი. წადი შენი კარგიც მოვტყან, რა თქვი? რა თქვი? წადი შენი კარგიც მოვტყან. სერჟანტო, შეეშვით, ბუტია ნაბიჭვარია. ერთ კვირაში აქედან გავალდა ფრთხილად იყავე. მე მუქრები? მომისმინე ყვერო. აქ მე ის ვარ, ვინც? ბარის ციხე, 1973 წლის ივნისი. ოთხივილი იყო სიგანეში. ლამაზი იყო, კარგი იყო, ჭკვიანი. დიდი გოგო, ღვინოში შერეული რძისფერი იყო. გოვანინოს საგანძური იყო. 12 საათი მატარებლით ვიმგზავრა და იცი ეს რას ნიშნავს? ორსულად ვარ, ორსულად, ხედავ? თქვენ და რენატოს ტელეგრამა გამოგიგზავნათ, თუ არ მომცემ უფლებას, რომ ვნახო ჭიშკარზე თავს ჯაჭვებით დავიბამ, გაიგე? თუ შეიძლება ბალანსასკა, ხელი აწიე. გაგიხსნი. ამალე ყვა. აქ გტკივა? ნაბიჭვარო. ჩემმა გოგომ ჩაჯმამდე შეგაშინათ? გაიპარსე, თავი მოიწეს რიგე. ხო? და რა ვქნა, მაკიაჟი გავიკეთო? დალურჯებულებისთვის ვიპოვით რამეს, რასაც ქალები ხმარობენ. მალონსო, წადი და მოძებნე. მართლა? ატენტო ეგებუგო. ფრთხილად, ნემსი უნდა გაგიკეთო.
რა ლამაზი ხარ, ჩემო საყვარელო. რა მხილა მუცელი გაქვს, ლამაზო. უნდოდათ რომ უგანგავეშვე, მითხრეს რომ გადაგიყვანეს. ჯოჯოხეთი მოვუწყვე. ჩემი ლომი ხარ. რა გჭირს? შენს გარეშე როგორ ვიცხოვრო? ნუტირი ხარ. კიდევ 5 წელი ძალიან რთული იქნება. ვერ შევძლებ. ნუტირი ხარ. ხომ გითხარი რომ ჩემი ლომი ხარ? გაუძელი და რამის მოვიფიქრებ. კარგი. მითხარი რატომ ჩაქსვეს? შენ 6 წელი მოგწეს და დანარჩენები გარეთ არიან. დაივიწყე. ჩემი გადაწყვეტილება იყო. შენ გმირს თამაშობ და მე? შენ გმირის გოგოს თამაშობ. რა გიქნას? არაფერი. ყურები საზამთროსავით მაქვს, დაივიწყე. ნაბიჭრებო, რა უქენით? კონსუელო, დამშვიდით. ასეთი მუცლის ჩენი ნერვულობა არ შეიძლება. კვირდები არ მიგატოვებ, გაიგე? კი. სანამ ბავშვი გაჩნდება, უკვე გარეთ ვიქნები. რა ლამაზი მუცელი გაქვს? შეხედე ამას. რა ლამაზი მუცელი გაქვს? მეგობარო, გამოდი. თქვენი დედა მოუტყა ნაბიჭრებო. ადელი უფროს დაურეკე, თქვენი დედა მოუტყა ნაბიჭრებო. ჩემი შვილი ერთი თვის წინ დაიბადა, სირებო და თქვენ არც კი გითქვამთ. ინფორმაცია მინდა გადაყვანასთან დაკავშირებით. წეულო ნაბიჭრებო. ბოლოჯერ გეუბნებით, მილანში გამიშვით ახლავე. საკანში ბარიკადები აღმართეს. ან მილანში გადამიყვანთ, ან გავაგრძელებ. საკანში ორი გვამი დაგხვდებათ. გაიჭერი ნაბიჭვარო. არ შემიძლია, ნაბიჭვარო გადაიჭერი. რენატო არ შემიძლია. ბალანსასკა შეწყვიტე, ბრძანება გადაყვანაზე უკვე აქ არის. მანახე ბრძანება, ბრძანება მანახე შესირო. წადი ბრძანება მოიტანე. სან ვიტორეს ციხე, მილანი, 3 წლის შემდეგ, 1976 წელი. ჩემი დიდი ბიჭი, რამხელა გაზრდილ ხარ? სწრაფად იზრდები. აკოცე მამიკოს. აკოცე. არ გინდა მამიკოს აკოცო? მიდი. მომიყვანე, დაიღალა. რისგან დაიღალა? ღამე კარგად არძინავს. რატომ არ ეძინა კარგად? ნერვიულია, არ ვეცე. ნერვიული ხარ? ესე იგი მამიკოს გავხარ, არ გძინავს? ასეა? კარგი ბიჭი ხარ. მიდი ითამაშე ბურთით. ძალიან კარგ ხასიათზე ხარ. ავად ხარ? რა გჭირს? ციკლი გაქვს? თმა რატო შეიჭარი? რატომ? რატომ? რა, არ შეიძლება? მისმინე, როგორ ძლებ? როგორ ძლებ? მასტურბირებით? ხო, თუ არა, მე სულ ვანძრევ. რენატო, არ არის სასაცილო. სასაცილო არ არის? ვინმეს ხვდები? არა. არავის ხვდები? არავის ხვდები. გძნობ ვინმეს იტყნავ? არა, არავის. მითხარი, მითხარი. გითხარი არა. ბავშვი მომიყვანე ერთი წუთით. მოდი მამიკოსთან. მამიკომ რომ გამოა, იცი საწაკი ყვანს სანაპიროზე. გინდა წასვლა? ერთ კაცს ხვდები. მისთვის ნორმალური ოჯახი მინდა. мама, რომელიც სკოლიდან გამოიყვანს ხოლმე. მითხარი ვინ არის? რა მნიშვნელობა აქვს? რა საქმიანობს? ბიზნესი აქვს. რისი? ხილების. ნუ გაბოზდები. უნდა წავედე, ჭამის დრო აქვს. კონსუელა.
კონსუელა, ნუ გაბოზდები. გასაგებია? და იცი ვინ იქნება ამისი საყვარელი? დაცვა. დაცვა. ბასისა ვატყობო მილანი. თქვენი ძამლებია. ბონანო, გამემშვიდობეს. ნახვამდის. აიღე. მოკლის პუტანა. კლიენტ ბოზებზენ უნდა ხარჯაო. ბიჭებო. მიდი მარია, შეგვიძლია ავიყვანოთ. ჰოლდ ის მინდა, ჩემი მეგობარია. ვენატო, ნეტა ყველა შენაირი იყოს. დაივიწყე. პატარა ცვლილებები უკვე საკმარისი აღარ არის. თუ დაგიჭერენ ჩაკეტავენ და გასაღებს გადააგდებენ. დიდ საქმეებზე უნდა წავიდეთ, რაც გარკვეული რაოდენობის ადამიანს გულისხმობს. მაღალი კლასის გუნდი, სერჯოს დაურეკე, შენ არ იცნობ. პურის ჯოხებს ყიდის, მაგრამ შესაფერისი ადამიანია. პირველია ავტომატებში. აი აქ არის. კიდე ფაუსტინო, ბავშვობის მეგობარი. გამოსასწორებელ კოლონიაში ერთად ვიყავით. კარგი ბიჭია. ცოტა ხნის წინ მაღალი ხარესხის ძარცვაზე იმუშავა, უმაღლესზე. ყველაზე გაბედული ბიჭია, ვინც კი მინახავს. ლოდის ციხე. შენი ქმარი. მოტოციკლეტით საათში 125 მილით შეუძლია სიარული. აქედან უნდა გაგიყვანოთ, დაიჭირე. გამარჯობა ბიჭებო, ვინმეს გინდა ჩვენთან ერთად ჰაერზე? გესმის მარია, შენ ქმარზე და ამორზე არ ვაჭარბებ. მათთან ერთად რომის პაპს ტრაკიდან სკამს გამოვაცხრედი, მისიის კითხვის დროს. წმინდა პიტერში, თუ გამოგვივა იტალიაში, ყველაზე მაგარი გუნდი გვეყოლება. ქალაქის ლიდერები ჩვენ გავხდებით, მთელი მილანის და ლომბარდის ლიდერები გავხდებით. ბოლოდ სენტამდე გავძარცვავთ. ყურადღება. თხოვთ, ყველა დაწექით, დამშვიდდით.
პროფესიონალები ვართ. არავინ დაშავდება. ბატონო მენეჯერო, თხოვთ თანამშრომლოთ ჩვენთან და წამებში გავხრებით. ქალბატონო, დაწეკით, როგორ ცხობი, ვერ გაიგეთ? ნუ მიყურებ, თავი დახარე, მიდი ჩანთაში ჩადე. ჩანთაში ჩადე. ძალიან კარგია. სწრაფად და უმტკივნეულოდ. მადლობა ყველას, გთხოვთ კიდევ რამდენიმე წუთი არადგეთ. საშინელი კალიგრაფია გაქვს. წერა ღამის სკოლაში ისწავლე? რა, არ მოგწონს? საშინელია. ხელები აწიეთ, კარგად მოიქეცით და არაფერი მოხდება. ძირს ყველა, ხელები აწიეთ. ამდენი ხანი რასელოდებოდით? ნუ მიყურებ, ხელები გაშალე, შენ გეუბნები. კარგია, ოჩახ. ასე გააგრძელე და დაგიქირავებთ. კარგია. Эй, Робин Худ, ცდილობ მთელი სამეზობლო გააგდით, რო? საღამო მშვიდობის. მადლობა. იდიოტი ხარ. ვინ არიან? სათვალიანი ბიჭი ახლახანს მოვიდა. რაგაცინებთ? ქალებს ვერ ხედავ, კლუბი ისევ ცარიელია. მალე ბევრი გოგო მოვა. ფრანცის კლუბია. მაგარია, დამიჯერე, ამიტომ მოცვარ აქ. სასმელი სად არის? ფრანცის. ენცო ვარ, გახსო ვარ? კი, გამოსირებული რენატოს მეგობარი ხარ. მერე რა? მინდოდა სპაგეტინოს შეხვედროდი, მეგობარია სიცილიიდან. ო, რა თქმა უნდა, მოგვიანებით, მანამდე სასმელი შეუკვეთე. ერთი ბოთლი შამპანიური. სასიამოვნო კაცია. ო, ასეთია. ჩეხოსლოვაკიაში სად? ბრნოში. არასდროს მსმენია. კარგ ლუდს აკეთებენ. შენ რას მეტყვი? ფრანცის. ახთოვანებული ვარ შენი სტუმართ მოყვარეობით. მოხარული ვარ. მანინის და ტორინეზე სოლები იხმარე. შემდეგში ყვერებს დაგაჭრი. ნაბიჭვარო. ვინ არის ნაბიჭვარე? შიგ ხომ არ გაქვს? იმას გულისხმობდი და არა ფრანცის. გიჟი ხარ? ადამიანებს შეხავ აქეთ იქეთ. ეს ნაბოზარი შენ მოათრიე აქ. საიდან უნდა მწოდნოდა? გააჯვი აქედან. რენატოს მოუყვები. მე მუქრები? გააჯვი აქედან. რას მიყურებ? მოაშორეთ აქედან. სპაგეტინოზე გაბრაზებული ვიყავი, მართალია. საიდან უნდა მწოდნოდა, რომ არასტორ გოგოებს წყნავდა? არაფრის წყენინება არ მინდოდა ფრანცისისთვის და მაინც ზურგში დანით დამამთავრე. 15 ნაკერი მადევს. აქ უნდა გაგეხადა მაინც და მაინც, შეწყვიტე. მაპატეა, მაგრამ რა ვქნა? მომისმინე ანტონელა. ყველა კარგი ბიჭები ვართ და ჩვენ შორის სისხლის არსებობა საჭირო არ არის. შეიძლება ანგელოზის სახე აქვს 6-დან ჩამოსულის, მაგრამ მაინც უნდა დავჯდეთ და გავარკვიოთ ამ საქმეში. მე რატომ მეუბნები? თმას ხომ შენ ჭრი? რას გულისხმობ? მომისმინე, ვიცით რომ ახლოს ხართ. გააჯვი, იდიოტო, გათხოვილი ვარ.
Antonella. Antonella, მოდი პირდაპირ გეტყვი. შეხვედრა დანიშნე და მორჩა. გთხოვ. კარგე, ნახავ რის გაკეთებას შევძლებ, მაგრამ ფრთხილად იყავი და სასაცილო არ მოიქცე. იცი ფრანჩესკოს მხარს ვინ უჭერს? უკვე ჩავიჯვი. მისი ძმისთვის, ენცოსთვის, მაგრამ სინამდვილეში ეს მხოლოდ საბაბია. აღფრთოვანებულია თქვენით და შეხვედრაც ამიტომ უნდა. შეხვდით თუ შეძლებთ, როცა იდეაზე ჩაიციკლება, ძალიან ჯიუტი ხდება. არ მინდა ომი და არც მას უნდა ფეხებში მოგედოთ. Quina gamda mauizlda mogtsons? Idi siti piace. Grazie. Madloba Francesco, ძალიან საყვარელი ხარ. Madloba. ძალიან ლამაზია. Ricordati. Daimaxsore. Io sono Francesco. Me Francesco Turatello var. Is Renato Valanzasca. Tavisi adgili unda itsodes. Isi araferi moxteba da uketesi ikneba tu qualaferi ase darcheba. 5 milioni, karti tu sheizleba. 6 კრუპიესთან, მეფე. არაფერი, წავაგეთ. კრუპიეს 10 მილიონი აქვს, მთელი ფული გავუშვი. ერთი წუთით. აი. ბომბი. დამშვიდდი, რა ჯანდაბას აკეთებ. მოკეტე ნაბიჭვარო. ქალბატონებო და ბატონებო, ხელები ასწიეთ, ზურფასეულობა და ფული თუ შეიძლება. შეცდომას უშვებთ, დიდ შეცდომას, მოკეტე. რასაც მინდა იმას გავაკეთებ, მთელი ფული მომეცი, მიდი. გაჩერდით, არ გაინძრეთ. ჩიჩო ბანანას შიშმა ყველა გაგაჩუმათ? დანებით არ მოსულან, ყუმბარა ქონდა და კბილებამდე შეიარაღებულები იყვნენ. რა, ყუმბარა? რას ამბობ? მხოლოდ შენ დაინახე, ფრანცის. მომისმინე კარმელო. კატანიიდან იმისთვის შემოხედი, რომ ასე გაესულელებინე? უკან დაბრუნდები და ტოსტებს და სენდვიჩებს გააკეთებ. ფრანცის, ბიჭებს შესასვლელში ეძინათ, მე იქ ვიყავი და ვწვდილობდი ისინი შემეჩერებინა. შეცდომა დავუშვი. შეცდომა დავუშვი. ჯოზეფ. არა, მართალია ფრანცის, მოკეტე. 13 მილიონი ნაღდი ფულით. ბიჭები ციხეში კარგად ჭამენ, შენგან განსხვავებით. ვალანცასკას ყვერები ტვინზე დიდი აქვს. Bella figura gli abbiamo fatto. თქვენი ბრალია რომ ახლა დიდი კაცია, ჩემი ფულით. Francis Gelsens ფულს აიღებს. მე რე შენს კლუბს და ბულდოს შენ. მაშინ მიხედე. 24 საათი მომეცი. 24 საათი კარმელო. 12 საათი გაქვს. წადი, სტრაფად, კარგი. სამი ლაჩარი გამოუსედე gare. კომასინათი დაიწყოთ, ყველა მოკლათ. არა, მე სხვა აზრი მაქვს. როგორ შევჭრათ? ხოლოდ გაუსწორე, 1 სანტიმეტრი მოაჭერე. კარგი. გამარჯობა. ფეხი ჩამოწია. შენი შვილია? მამამისის ასლია. წავიდეთ ლუჩიო. რენატო. პრონტო. ალო. გაყევი ხაზზე. ვინ არის ეს იდიოტი? ფრანცის დაუსიგნალე. რა ხდება? ვიღაც ცირი მიყვება წითურს. გაასწარი. აუჩხარე, მიდი.
ისე მოყვებიან, ცოტა შეანელენ. რა ჯანდაბა გინდა? შენ ნაბიჭვარო, მოგკლავ. გაჯვი, ნაბიჭვარო. ნაბიჭვარო. რამდენიმე დღით ქალაქიდან გავიდეთ. კალაბირიელებისგან უნდა ვისწავლოთ. საცოდავი სულელი, სახლში ჩაკეთე და ფული წამოიღე. სისხლის და ოფლის გარეშე. ცხადია, რომ მოტაცებას ბევრად მეტი ფული მოაქვს, ვიდრე ძარცვას. არი ნერვიულო. რენატოს დარწმუნება შეუძლებ. ეს აზრი რომც არ მოეწონოს მაინც. ის რენატოა, მე შევქმენი რენატინო, ხომ იცი? მე სხვა შეხედულება მაქვს. ყველაფერი კარგად გავიაზრე. ფულის მთა. უღალტრების არმია, რომლებიც ფულს ითვლიან. ანხარისხებენ და ჩანთებში დებენ. როგორც სკრუჯ მაკდაკი. მერე ორი პოლიციელი მოდის და ფულს მანქანაში დებს. ისე გამოიყურება ყველაფერი, როგორც სისარტყელის შემდეგ ოქროთი სავსე ქოთანი. თემერე ყველაფერი საიდუმლო ოთახში მიაქვთ. ექსად არის, ზარაფხანაში, გადასახადების სამსახური, პიცა ვეტრა. მილანის ცენტრში? კინძის თავიც რომ დაგვივარდეს, მესამე მსოფლიო ომი დაიწყება. 23 ოქტომბერი 1976 წელი. დამნაშავე, რომელმაც პოლიციის ოფიცერი ბრუნო ლუნჩესი მოკლა და მეორე დაჭრა, რენატო ვალანცასკა მილანიდან. ის სახიფათო ბანკის მძარცველია. შემთხვევა ზღვისპირას ფლორენციის გზაზე მოხდა. პოლიცია გადაცებულ მანქანას დაედევნა, რომელიც 125 მილით დადიოდა საათში. მანქანა მონტეკატინის შესახვლთან გააჩერეს. როცა ოფიცრები მის საბუთებს ამოწმებდნენ, მან გაისროლა. წინა სექტემბერს ვალანცასკა მილანში, ბასის საავადმყოფოდან გაიქცა. მართვის მოწმობის ნომერი 49. აქ ჩამოსვლა სწრაფად მინდოდა და ამიტომაც ვესროლე. ორი თუ სამი ყალბი საბუთი მქონდა. გაურკვევლობაში. niente che nel casino invece della patente mi smagiura drom qalbi sabuti mimeca sheni miveci ma pa denuncio ti metti a zigzag 125 militsaachi zigzagit modiodi mizezebis gareshe da gagacheres gakceuliqavi mains polizieli rato mokali მართალია. მოწმე მაინც რატომ დატოვე? მეურეც მოგეკლა, სირო. რას ამბობს? Ma stai zitto, idiota. Mokete idioto, sanam rames itqodi. Dafikrdi. Akhla guamiqqaws da qola politseli chuens gvezebs. Madloba gmerts qolaferi isuleba. Grazie al signorino da oggi cambia tutto. Vabbè, vabbè. Cargi Renato. Renato. Se me lo dici. Tu metqui metiton chaubardebi. Io mi costituisco. A fai bravo. Cargi kto. Vuoi farmi scendere? Tremlits khomar gadmoagdo. Renato. კიდევ ვერაფერს მიხვდი? რენატოს მოწმობა მისცა. ვინმე შეძლო უარესი გაიკეთებინა. ახლა ყველას დაგვიჭერენ, გაიგე? სირო, ნაბიჭვარი ხარ. გაჯვი, სირო. რა, მას არაფერი არასდროს დაუშავებია? სირი. მეგობარო, ყველაფერი შეიცვალა.
cosa vogliamo fare per il Qualindel sakmeze raqnat. Lasciam perdere. Davi vizqot. Torniamo a noi. Chrdiloetit daurundet da mere. Nian tutti insieme. Quella seminariashi moveqot. Si torna mi. Ugan dasakhvi gza ar guaqs. Misunda ko. Etanxmebi. Adrite mo. Kargi sakmea. Ho. Adwili. Ce li facciamo da. Te nakharjebs gadaufarav da Milanshi daurundebit. Kargi. Kalbotonebo da batonebo. Gamarjoba. Dzir, sakhit kvemot. Es zartsva, khelebi daushvit. Ase kholo duares izamt. Menejeri vin aris? Menejeri. Forza, direttore. Kargi, tsra, menejeri. Me var. Ai isits, modi patara gnomo. Seiftan tsamiqvan? Ar aris. Momismine. Uke chotam nerviulob. Seiftan tsamiqvane, midi, iare. Midi, puli momitsi. Gainzeri. Cosa se mo? Tres unda moqde? Sei lento. Raneli khar. Midi, strapad. Kargi. Chandaba. A Chris. Attento. Strilan. Midi. Dammi qua, dai. Momezi. Dai, tu non sei. Momezi, aseti sulle lu noi knebi, momezi. რა გააკეთე? Andiamo dai. Ciao Edith. Renato. Ora fare. Gmiroba undoda. Leha Renzo. Shekhede ferze adgomats ar sheuzlia. Sitsotskhles ver gavtsirot, kholod imito rom idioti khar. Chemgan ra gindat? Chemis akmis ketebas masavlit? Khvdebi mains ra chaidine. Renato. Khedav rogor melaparakebian. Sakhshi darchi da khma ar gavigo. Magram sakhshi iknebi. Imdeni khani ramdesats megetqve, gaige? Tsavedit male, tsavidet akhidan. Ak ra gvinda? La cittadina di Andrea. Kalki Andrea ისევ შოკირებულია გუშინდელის სიცხლიანი ძარცვით. უკვე ცნობილია ძარცვაზე პასუხისმგებელი პირები და ისინი საშიში დაჯგუფების წევრები არიან. ერთ-ერთი მათგანი რენატო ვალანცასკა მილანიდან. უკვე იძებნებოდა პისტოიასთან პოლიციელის ბრუნო ლუჩესის მკვლელობისთვის. პოლიცია დაუღალავად მთელი იტალიის მასშტაბით ცდილობს ძარცველის პოვნას. Sosisebi, didi da tskhemiania. Khval? Allora, 8 saatze. Nunzio ik dagvelodeba. Ase nu miqureb, ubralod mimovikhedavt. Martotski tsavidodi. Kho, martalia, marto tsaval. Qurodgebas ar miviktsel. Gonia mogtsem uplebas rom marto tsakhvide? Renato, geugnebodi rom am sakmis gaketeba ar sheizleboda. Piata Petra polizielebit aris sause. ერთმანეთში მოვილაპარაკეთ, ვინ წამოვა და ვინ არა, მე დასათვალიერებლად მივდივარ. ნახეთ რა ვიპოვე? ერთი ბოთლი ბარბერა. სოსისები მზად არის? რატომ არ მიდის ეს დედამოტყნული მანქანა? როგორ მომბეზრდა ყველაფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში ცუდი ბიჭი აღარ ვიქნები. ყველაფრის დედამოუტყან წყეული მანქანა. დადე ეგ და მომეხმარე. კარგი, რა გაჩერდი? კარგი, ნუ ვართულე ყველაფერს, მომისმინე, ტვის ნუ მიტყრა, ვისედაც ყელამდე ვარ. ენცო. მოკეტე. რატომ გინდა აქ დარჩენა? ტვინს ნუ მიტყნავ. უყურე? მიხდი? დაგვიჭერენ. მოკეტე. დაგვიჭერენ აქ თუ დავრჩებით. გაჩერდი. გითხარი გაჩერდი.
ვერაფერს ვერ ვხედავ. რენატო. აქეთ მოდი. როგორ გვიპოვა? ნაბიჭვარი. რენატო. Renato. Renato Enzo var gaage. Renato gaage, sheni patara zma movida. Gamorjoba Renatino. Unda mapatio, sva dros mindoda mosla, magram aset dgheebshi aritsi rasaketeb. Ras sirobas melaparakebi Enzo. Проблема შეგვექმნა. პატარა ენცო შეიშალა. რას ამბობ? ჩემზე ასეთ სირობას როგორ ამბობ? რენატინო. შემომიშვი. ენცო. იარაღი დადე. იარაღი დადე ენცო. კარგი. Renatino. Чему патара змао? Энцо, даджеки, да дамшвидди. Даджеки. Шен тавс шехеде рас гавхар. Ра мохта. Cosa è successo? Ра мохта. Кушин сагамос мохдам. Гзис шахергва ундодам. Полиция мугздевда. Квалафери айрия, бензинից დაგვიმთავრდა. Манкана გჭირდებოდა. Бичи гавачерет. Арда иджере Бренато. Бичи უკან წავიდა. გაქცევას ცდილობდა. უნდა გამესროლა. იზოლებული ვიყავი. მკვდარია? ჩვენ ყველა მკვდარი ვართ. რას ამბობ ენცო, დამშვიდდი. რენატო, გარეთ სნაიპერები არიან, იქ არავინა. არა, სნაიპერები არიან. არავინ არა, დამშვიდდი ენცო, დამშვიდდი. ყველა მკვდარი ვართ, რენატო, ყველა მკვდარი ვართ. ხო, ასეა, რენატო, ყველა მკვდარი ვართ. ხო, ყველა მკვდარი ვართ, რენატო. რენატო, ყველა მკვდარი ვართ, რენატო. მიშველეთ, გარეთ სნაიპერები არიან. შეწყვიტე, არ არიან სნაიპერები. აბა სად არიან სნაიპერები, სირო? მოკლავენ, რენატო, რენატო, ყველას მოკლავენ. განახებ, წამოდი, წამოდი, განახებ. Ара, Ренато, ара, сиро. Шегеци ченс და снайперებსაც. Ренато, ара, Ренато. მომეცი იარაღი. ხედავ? აბა სად არიან снайперები? Ренато, მოდი, აბა ნახე снайперებით არის სავსე. მოდი, ნახე რამდენი არიან. ერთი იქ არის, მეორე იქ. ხედავ, ხედავ. გაიგებენ ჩვენ ხმას, გააჯვი შენ снайперებთან ერთად, სიро. მანქანაში დაგელოდები. ფრილად. ყველაფერი კარგადა. გილომშვიდობის. კაპუჩინო და კრუასანი თუ შეიძლება. მეყავა. კარგი, ახლავე.
Biçebi? I ragazzi. Biçebi. Ukatsravat vin? Biçebi armosulan? Vin biçebi? Biçebi. Mexumrebit. Boneli var centraluridan. Gaxsovart? Akvirashi orjer movdivar. Biçebi ar shemosulan? Qtkhovt mibrzandet. Dilamshudobisa. Dilamshudobisa. Pulichi ise vikaris? Tsin mibrzandit. Sigareti gadaagde tore moxsenebashi davtser. Gisment? Ra? Winhart? Win Hemdwane lobs dress, Win Moksatase Mushaobi Supleba. Tex Wheeler. Tex Wheeleri? Trilad. Zils, Zils. Ara. Sulelebi, sulelebi. Filmi გახმოვანებულია აჭარანეთ.com-ის მიერ. Ვინიყო? მისი და? არა, დედამისი. მითხრა რომ შენი ფული არ სჭირდება. მისი და იპოვე და მას მიესწრო. Antonella, sad mi dihar. Gmerto. Im policielebze rame itsi chem shobleps rom urekaven. Raselode. Ori katsi moukali. Mere. არავის სიკვდილი არ მინდა. მაგრამ ისინი თავის საქმეს აკეთებენ და პასუხს აგებენ იმის გამო, რომ მესროდნენ. გიჟი ხარ? ვერ აზროვნებ? ვერ ხვდები, როგორი არეულობა გამოიწვია? გინდა, რომ მთელ მსოფლიოს ებრძოლო? სად მიდიხარ? Sad mi dihar. Sad jandabashi mi dihar. Gamishve, gamishve. Antonella. Chamekhute. Chamekhute. Renato, unda shezqvita. Gisment. მომისმინე. შენ შულს უთხარი რომ მორგიდან მოგიწევს მისი წაყვანა, პირში ყვერები ედება. გააჯვი.
Წავიდეთ, დავიძინოთ. Მოდი აქ. აქ მოდი. იარაღებს ხედავდე. თქვენი საბუთები და მოწმობა მომეცით. Теде Паоло ცხოვრობს მილანეტოში, პიაცა მაჯორო 3. Гуалтиери Франческо, რო. ვია ტრევილიოს 14. დავიტოვებ. უდანაშაულო ადამიანებს თუ კიდევ შეაწუხებთ, თქვენ ხომ ყავთ ოჯახი. ნათესავები, ბავშვები. Теда, мама. Мама, ჩემს თავი დაანები, გაიგე? Gavuget ertmanets. Ci siamo capiti. Gavuget ertmanets. Kargia. Vini qavit manamde sanam damnashave valantsas ka gaxtebodit. Sazugadoebis mskhwerpli ar var. Chemi ojexi khataki ar aris da ramis gaketebasats sheuzlebdi, magram me kurdoba avirchie. Ya ndara rubare. Solo una questione. Esegies pkholud gartoba. Proprio come Chemi megubarivit Fausto Benesatevit laparakobt. რომელიც პიაცა ვეტრაზე რამდენიმე დღის წინ პოლიციელმა ცივსისხლიანად მოკლა, როცა ის დაუცველად მიწაზე იწვა. მაგრამ თქვენ ეს გაზეთში არ დაგიწერიათ. მაგრამ ეს მხოლოდ თქვენი ვერსიაა. დიახ, არ დაგავიწყდეთ პოლიციელი მოკვდა. ძარცვა შევწყვეთ. იმის დავკავდები, რაშიც კარფულს მიხდიან. მე ალბათ პენსიაზეც გავალ. მონზინი Милани 1977 წელი. მონზინი წლიური შემოსავალი 80 მილიარდი. ბრაჯელი წლიური შემოსავალი 63 მილიონი. ან კოსიმინი 45 მილიარდი. მომისმინეთ. ვინმეს მოტაცება თუ გვინდა? მოდი იმის შვილი იყოს, ვისაც ინტერის ყიდვა უნდა. ხო, მართალი ხარ. მაინც ყველა მილანიდან ვართ. მოდი კიდევ ინჟინერი რონზონი გავიტაცოთ. ორივე ერთად დავაჩქაროთ. 10 მილიარდს მივიღებთ და მე სამხრეთ ამერიკაში წავალთ. არ მოუხვიო, არ მოუხვიო. პირდაპირ წადი. შუდად იყავი და კარგად იქნები. თუ არა და შენი ფეხებით დაკიდება მომიწევს. ღორის ხორცევით. ამის გაკეთება კი არ მინდა. დალია და თავს უკეთ იგრძნობ. მიდი. მხოლოდ რამდენიმე წვეთი ვალიუმია. Queste roba qua. Araperz dagishaveb. Ja domani andrà bene. Qual შეძლებ იყიდო ის რაც გინდა? Questa stanza. Otakhshi da abazanashi shegizlia tavisuflad imozrao, aravin shemova. Ma si può sapere voi chi siete? Sheizleba vitsoda vin khar. Guarda che con questo Zalian riskavt asati ambartavnebit. Ar geqinos, magram satskhovrob. Ori legim. Presas ar kitkhulob. რამდენი წლის არის თქვენი მარკო? 8. მეც ფყავს შვილი. არი ნერვიულოთ, ხალბატონ, უბრალოდ ჩათვალეთ, რომ ერთგვარი დაცვა. არც კი იცით, ვის შეიძლება შეხვდეთ. სარდინიელებს, კარაბილიერებს. რისკავთ და შეიძლება ღორის საჭმლადაც გაქციონ. ინჟინერო, წამოგძანდით, ხალბატონო. მიდით, შარვალი მიეცით, ჩანთა ჩაულაგეთ. სასიამოვნოა. მე რენატო ვალანცას გავარ. ჩემთვისაც გთხოვთ, ბატონო ვალანცას გამალე დამაბრუნეთ და ამშვიდით, ვისით თქვენი ჩვევები. Rosario ერთ-ერთი მეგობარია. ორი, სამი, ოთხი. რამდენი წელი გვეყოფა? გავჩერდებით? მანჯეტას რა უქნათ? უბრალოდ დავტოვოთ? არა. ორი კვირის შემდეგ? სიმართლე რომ გითხრათ, მე მინდა მანჯეტას აბრუნება. მომისმინეთ, ბრაზილიაში ვილები იაფი არ არის. კარგი რენატო, მაგრამ ამის შემდეგ თავსვანებებ. რატომ? თავსვანებებ. მარიას ველაპარაკე და ასე შევთანხმდით. დედიკო არ აძლევს უფლებას. კარგი რა, ხომრობ. ვა,
შენ თავს შეხედე ბებე. საქმისთვის ასე ელეგანტურად გამოწყობილი არასდროს მინახე ხარ, რა ხდება? კარგია ხო? ნამდვილი ქაშმირის ქურთუკია. ლორიანას პიჯაკი. მარია საჩუქარია. ტექს უილერის დიდი ქამარი. არა, ეს სილამაზე სადიპოვე. ძალიან მოსახერხებელია. წამში შემძლია იარაღის ამოღებამ. ჯგუფში ბოლო ნორმალური ადამიანით შეიშალა. რენატო, ყველაფერი გამოგდის, შეწყვიტე. ბერგამოთი წავიდეთ თუ ამ გასასვლელით? გასასვლელით წავიდეთ. დედა შევეცე. ფრთხილად, ეს ბიჭები აქ ჩვენ გამოარიან. წავედით რენატო. წავედით. პეპე სად არის? პეპე. პეპე მკვდარია. პოლიცია და კარაბინიერები ეძებენ კრიმინალებს, რომლებიც ოფიცერი დანდრიასა და ბარბარინის ცისფრისხლიანი მკვლელობის შემდეგ გაიცნენ. ნიუთმკიცებები ვალანცასკას ბანდაზე მიუთითებს. კრიმინალი, რომლის მოკვლაც მოახერხა ძებნილი იყო. გადავუარეთ სერჯიო. ცხოველივით გავჭყლეთ, საშინელი ხმა ქონდა. უკვე მკვდარი იყო რენატო, უკვე მკვდარი იყო. მისი ძვლები. მისი ძვლები სერჯიო. ხის დამტრევის ხმა ქონდა. არა. არა, ბეპე, არა. არაფერი უგრძნია, მკვდარი იყო უკვე. მეც თუ ასე მომივა 10 ჯერ გადამიარე, ფეხებზე მკიდია, გაიგე? ფეხებზე მკიდია რენატო, პოლიციელები თუ დაგვიჭერენ, მოგკლავენ. თუ კარაბინიერები დაგვიჭერენ, სიცოცხლის ბოლომდე გამოგკეტავენ. თელუბანს ჩხრეკენ, რომ გვიპოვონ. ახლა ყველაზე კარგი იქნება, რომ ცოტა ხანი არ გამოუჩნდეთ. რომში მეგობრები მყავს, რომლებიც დაგვეხმარებიან. ფრთხილად უნდა ვიყოთ, არასანდო ნაბიჭვრები არიან. კარგი? კარგი. სანამ თქვენთან მოვიდოდი პოლიციის 10 ბლოკპოსტი მაინც შემხვდა. რენატოსთვის ექიმი იპოვე? რა თქმა უნდა, ეს პრიორიტეტია. ეს ხალხი სანდოა? რომში საქმეები აქვთ. სიგარეტი და წამლები. შემოდი. გამარჯობა ლამაზო. გამარჯობა. შემიძლია აქ დავტოვო? კი, დადა. აი გასაღები. მადლობა. გახსოვდეს არანაირი შეკითხვა? გამარჯობა, მობრძანდეთ. მე კარმენი ვარ. თქვენ? შენთვის ჩიჩო ვარ. ხომ გითხარი არ ილაპარაკოთ ხომ? მომისმინე რენატო. მეზობელ სახლში ვართ. გავალთ რომ ქირურგი ვიპოვოთ, რომელიც გვიშველის. ბევრი არ იტყნაურო, სუსტად ხარ. წყალი. Allora. Карги чичо. Чичо. Я сто ин каса. გამაფრთხილეს და ამიტომ ბევრ შეკითხვას არ დაგისვამ. რამე თუ მოგინდება უბრალოდ დამიწახე. რა ხდება? დორმი. ვერიძინებ. აბა შემომხედე. ძინავს? მიდი, კარგად მოიქეცე.
advertisement. Da uzakhe akhlave. Telim soplio modis. Damtavrda. Vigats bozma chagvishva. Alo? 1967 წლის 15 თებერვალი, რომი. ვინ ხარ? ასაფეთქებელი მაქვს, გაიგეთ? შენთვის უკეთესია. თელს ახსავაფეთქებ. დამშვიდდი. არა, თქვენ დამშვიდდით. თქვენ დამშვიდდით, სირებო. ვიცი რომ ჩემი სიკვდილი გინდათ ნაბიჭურებო, მე არ მინდა სიკვდილი. მაგრამ თუ მოკვდები თქვენთან ერთად. დამშვიდდი. არც კი ვიცი ვინ ხართ. თქვენ ვინ ხართ? პოლიციელები თუ კარაბინიერები? კოლონელ ფასი, კარაბინიერი. არ მჯერა შენი, მოწმობა მანახე. კარში გამოაცურე. განახებ, მაგრამ არ მესროლო. არ გესვრი, არ ინერვიულო, სიტყვას გაძლევ. რა ქვია, ვინ ხარ? Кристофер Колумби вар. Кристофер Колумби. Балансас какарабинерებს დღეს დილის 6 საათზე სროლის თავიდან ასარიდებლად ძირს დაწოლილი ჩაბარდა. ახლა რასაც მოისმენთ, იმპროვიზირებული დიალოგის ნაწყვეტებია ბალანსასკასა და რეპორტიორებს შორის. მისი დაკავების შემდეგ შოკის მონგრელი ამპარტავნული ტონით საუბრობდა. რენატო, ხომ თქვი რომ მხოლოდ ერთი ზარი გჭირდებოდა საზღვარგარეთ გასაქცევად? ასე რატომ არ მოიქეცი? ძალიან ადრე იყო. რენატო, რატომ კლავ ადამიანებს? თავის დასაცავად. რომში რატომ ჩამოხვედი? მომწონს ეს ქალაქი, როგორ ხარ, თავს როგორ გრძნობ? ტრაკი ისე მткиვა რომ დგომაც მიჭერს. და გოგო? ის გოგო ვისთან ერთადაც იყავი? გოგო? ხო. იქ გოგოც იყო? არ ვიცოდი. ფიქრობ რომ იტალიაში ნომერ პირველი კრიმინალი ხარ? შეიძლება, შეიძლება. მაგრამ თქვენ ერთადერთი ხართ, ვინც ამას ამბობს. ტურატელოსთან რა ურთიერთობა გაქვთ? არც ისე კარგი. მან ჩაგიშვა რენატო? არ ამგონია. მართალია რომ კრიმინალური სამყარო არ გაღიარებს. ნახავთ, ვინ გაყიდა? არ ვიცი. მაგრამ არადერე თუ გვიან გაირკვევა და როცა ეს მოხდება ისეთი რამე მოქრება, რაზეც ლაპარაკი არ მინდა. რენატო ვალანსასკას ზალადობრივი კრიმინალური კარიერა დასრულდა. ეს თეთრეულია, რომელზეც ბალანსასკა იწვა. ჯერ კიდევ სისხლშია. ვინ არის კრიმინალი და ქუჩის ბანდიტი? რენატო ვალანსასკამ პოლიციის ორ ოფიცერს ესროლა. მისაღები სავსეა ფოტოგრაფებით. რენატო ვალანსასკა დაგვცინის. შინაგან საქმეთა მინისტრი განყოფილებაში მოვიდა, სადაც ბალანსასკაა დაკავებული და კარაბინიერებს მიულოცა. რენატო ვალანსასკა ახლა რომის სანტო სპირიტოშია საავადმყოფოში. მას პოლიციელები და კარაბინიერები იცავენ. ოპერაციას საღამოს გაუკეთებენ. ქირურგო. თქვენ ქირურგი ხართ? დიახ, ოპერაციას მე გაგიკეთებთ. ბოლოფერი კარგად გააკეთეთ, ექიმო. ფორმაში უნდა ვიყო, რომ ციხის კედელზე გადახტომა შევძლო. გასაგებია. ტყუია თეძოს ზვალშია. გააგრძელეთ. გართულებების თავიდან ასაცილებლად უკეთესი იქნება თუ ხელს არ ვახლებთ. სასამართლოსთვის ტყუია გვჭირდება. მაშინ პასუხს თქვენ აგებთ. ვინ ხართ? რა გინდათ? რა ხდება? რა ხდება? გაუშვით. აქ იმისთვის ხარ რომ გვიყურო დაგვეხმარე. მოკეთეთ, აქ ფული არ არის. სად არის 100 მილიონი? ჩვენ ფული არ გვაქვს. რა თქვი? ფული სად არის გვაჩვენე? რენატო, ძვირფასო, ახლა ღამის 3 საათია. ჩემს ქმარს ძინავს. მე აბაზანაში ვარ და გწერ. მას შემდეგ, რაც ტელევიზორში გნახე, შენი ბოროტი გამოხედვით, ვერ გივიწყებ. რენატო, მე ლეტიცია მქვია და მე, როგორც კი გნახე, მივხვდი რომ ჩემი ოცნების კაცი იყავი. ყველა ვალანსასკასთვის არის? დიახ, ოფიცერო. იმედი მაქვს ჩემს წერილებს იღებ. რატომ არ მასუხობ?
Renato, მას შემდეგ რაც დაგინახე, სულ შენზე ვფიქრობ, ჩემმა ქმარმა არ იცის რას ვაკეთებ, იცი რა, ჩემს ფოტოებს გამოგეგზავნე. იცი მას შემდეგ რაც დაგინახე, მხოლოდ შენზე ვფიქრობ, გთხოვ მიპასუხო, ჯულიანო. ბალანსასკა, შენთვის წერილებია. რამე გვითხარი? თითო ფოტოსთვის 1000 ლირა, რომ მოგეცათ უკვე პაპს ვიყიდდი. Renato, მე ჯულიანა ვარ. ვინ? ჯულიანა, გახსოვს, შენი ჯულიანა, მე გწერდი. მადლობა. Renato. მე გაი ვარ რადიო პოპულარედან. ინტერვიუს შემოთავაზება მიიღე? კი, მივიღე. იცი რა? რამდენიმე თვე მომეცი. როგორც კი გამოვიქცევი, პირადად გეწვევი. მადლობა, შენი იმედი მაქვს. რამდენად შორს იყავით ოფიცერი ლუკეზისგან, როცა მას ესროდნენ? ისევ დაცვის მანქანასთან ვიდექი. 25 ნაბიჯის მოშორებით მკვლელისგან. დარწმუნებული ხართ, რომ ის ვინც ისროლა და რენატო ვალანსასკა ერთი და იგივე პიროვნებაა? დიახ, თქვენო ღირსებავ, ერთი და იგივეა. კვლელო, თქვენ თუ სხვაგან იყავით და არა გაჩერებულ მანქანაში, როგორ მოგცემდა მკვლელი ყალბ დოკუმენტს თქვენი ფოტოთი? უკვე გითხარით. ხომ გითხარით? გრძელი ამბავია. ყალბი საბუთები მჭირდებოდა და ვიღაცაც შემთთვის მოქონდა. იქ სადაც დასასვენებლად ვიყავი. კიდე ერთხელ გეტყვით, თქვით ამ ადამიანის სახელი და შეიძლება ბრალდება მოგეხსნათ. რომელი პლანეტიდან ჩამოფრინდა? მე გავაკეთე. კარგი, ის თუ ამბობს, მე გავაკეთე. მე ვარ ის, ვინც პოლიციელი მონტეკატინო მოკლა. კარგი? ბევრს არაფერს შეცვლის, მაგრამ გეტყვით. ბევრ ისეთ საქმეში მადანაშაულებთ, რომელიც არ ჩამიდენია. კრიმინალი, რომელიც მე არ ჩამიდენია და იცით, რომ ვერასდროს გახსნით. რაც კიდევ ერთხელ ადასტურებს გამოძიების სამსახურის არაკომპეტენტურობას და უხეშ შეცდომებს ამ ქვეყანაში. შენი გადასაწყვეტი არ არის აქ რა თემაზე ისაუბრე, მხოლოდ ჩემს შეკითხვებს უნდა გასცე კონკრეტული პასუხი. არა, მაშინ ერთმანეთს ვერ გავუგებთ. თუ ფიქრობთ, რომ აქ იმისთვის მოვიდი, რომ ის გაგაგებინო რისი მოსმენაც გინდა, ძალიან ცდები. ან მათქმევინე ის, რაც მე მინდა ვთქვა, ან... კარგი, სასამართლო გადადებულია. არ მინდა თქვენთან საუბარი, მე მივდივარ, თქვენი თავი თქვენ თვითონ გაასამართლეთ. იტალიური კოდექსის 583, 416 და 599 მუხლების მიხედვით, სასამართლო რენატო ვალანსასკას დამნაშავედ ცნობს და სამუდამო პატიმრობას უფარდებს. აღიარება სასჯელს შეამცირებს. სისულელეა. ადვოკატო, ჩვეულებრივი ჯანმრთელი ადამიანი ვარ, მაგრამ ფეხი უფრო და უფრო მტკივა, არ ვიცი რატომ. დამეხმარე, რომ გამოვჯანმრთელდე და მერე გავიქცევი. ისევ ყველას ეუბნები, რომ გაიქცევი, არ შეიძლება ამის გაკეთება. უკაცრავად, კოლეგაო, უკაცრავად. ერთი წუთით შეიძლება? ჩემი კლიენტი ტურატელო მოდის, ქაოსი მოხდება. შენს ტრაგზე კარგად იმუშავეს, არა? მალე გამოჯანმრთელდი, ინვალიდს ვერ ვეჩხობები. ნაბიჭვარო, მოდი აქ, დამშვიდდი. მოდი აქ, ნაბიჭვარო, აქ ვარ, რასაკეთებ? სახეს აგიფეთქებ, რასახეს ამიფეთქებ? დამშვიდდი, ჯობია დამშვიდდეთ, რენატო. დამიშვით. აირჩიე როდის და სად. ბოსების ბოსი არ ხარ? კარი გააღე, მიდი და თმები კარგად დაივარცხნე. რენატო, რატომ აკეთებ ამას? შენ საქმეს მიხედი, ამაზე ნერვიულობა არ არის საჭირო. რასაც მინდა იმას ვიტყვი, გაიგე? თუ მომინდება ვთქვა, რომ გავიქცევი, ვიტყვი, ჩემი საქმეა. ხო, გაქცევა მინდა. ისე მოვიქცევი, როგორც მე მომწონს. დამეხმარები, რომ ფეხი მოვირჩინო თუ არა.
Piccebo, midi, urti momecit. Dilam shudobis. Shigni dabrundi, dres sudi drea. Arda jdebi, shen tviton dajeki. Midi, dajeki, shen dajeki, ase tu ghelavga, ige? Gekopa formalobebi. Shen daizqe qolaperi. Enso chemtan, chamshobtan ertad rom gamoushve. Pirvol rikshi, me ar gamomishvia. Meore, shen zurkshi danit ar unda dagebrunebina. Kargi, vtkvat rom gadacharbeba iqo. Gadacharbeba? Mere shekhvedra gtkhove da ise momeketsi rogorc vigats nabozars. Idev erti gadacharbeba. Mere shen chem klubshi aige da sasatsilot gamomiqvane. Mere chem shultan mikhvedit mafiozivit? Shen shultan? Rasisuleles meubnebi. Ori katsi gamoushve, chemi qopelis da shvilis shesashineblad. Rogorc mafiozma dagavitsqda? Me ar gamomishvia. Aset rames arasdros gavaketebdi, gepitsebi. Rogorc ke gavigeb vin gaaketa, mis tavs tebshze mogartmeo. Ras tsdilo. Ginda rom twini amirio, twins ar girav, sheni gadarchena minda, gaige? Trato. Ან ვიცი, ერთი ნახვი ჩემი ყვარდი. ნაზი გრძნობები მაქვს შენს მიმართ. შენთან სერიოზულად საუბარი შეუძლებელია. მოდი დაგიყოდნო, აღარ შემიძლია ფეხზე დგომა. რა ჯანდაბა გიქნეს. Როგორ მიდის საქმეები? დარწმუნებული ხარ, რომ ქირურგი იყო, სანამ ცოლს მოკლავდა. დამშვიდდი, ახალივით იქნები. გარცა. Долбанди. Патара сачукари დაუტოვებიათ, რამაც განგრენა გამოიწვია. ტრაქში долбанди დამიტოვეს ნაბიჭრებმა. არაფერი მაქვს რომ გავკერო. სამლები უნდა მიიღოს და ორი კვირა არ გაინძრეს. მე შეუძლია ხელჯოხებს დაუბრუნდეს. კარგად მიხედე. Профидоте. კარგი ფრანცის. კარგია ბარნა, მადლობა. რამდენიმე დღეში ახალ საკანში გადავდივარ. ტრაქის გარდა ბევრი პრობლემები გაქვს. კიდევ მიიღებ რამდენიმე ეგეც. შენ თავზე ილაპარაკე, შენც მოგცემენ რამდენიმე წელს. ამბობენ რომ შენ სიცილიელ მძღოლს შენი გავლენის ხელში ჩაგდება უნდა, რომ გამოხვალ მისი მებაღე იქნები. კატანიელების მოფიქრებულია. მილანი ჰეროინით ავსეს და ჩემი კლუბიც უნდოდათ. რამდენიმე თავის გახვრეტას ვაპირებ. სათითაოდ გავხვრეთ, როგორც აზამთროს. რაზე ფიქრობენ? ომიცი, იტალიელი დიასახლესების ბინძური ფანტაზიები. Renato. Da. Renato. Cazzo c'è? Ragazzineps. Sashinili azri momivida. Ra azri. Soli unda moiqvano. Ras gulitsmo Francesco. Soli moiqvane. Da me sheni mejuare viknebi. Da unatesavdebit. Shen tviton moiqvane. მე უკვე მყავს. ყველაფერს გაიგებ. ხოლა გიხსნი. ახლა ამიხსენი. არა, დაიძინე, ღამემშვიდობისა. არა, ამიხსენი, ვერ ვიძინე, გითხარი, ღამემშვიდობისა. გააჯვი, ღამემშვიდობისა. Renatino mio bello, credi. Renatino, დამიჯერე ყველაფერზე ვიფიქრე. თუ ცოლს მოიყვან ევროპის ყველა გაზეთში იქნები. თუ მე ვიქნები შენი მეჯვარე სამხრეთ ამერიკის გაზეთებშიც და გეტყვი რომ რომის პაპი დაგწერს ჯვარს.
არა, მაგარია. ვიოტილა კარგი კაცია, არ ხუმრობ. დაფიქრდი. ბალანცასკას ჯვარი ვიოტილამ დაწერა. მე ჯვარი ტურატელო იყო. ხო და ალ კაპონე ეკლესიის მსახურად. მეგონა მე მქონდა განდიდების მანია. პაპზე დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ დანარჩენი გამოვა. ყველა ჩუმად იქნებოდა, იფიქრებს რომ მომენტს ველოდებით ერთმანეთის მოსაკლავად. კამორა და კანტიელები. ნახე როგორ გვიყურებენ. გავძლიერდებით ამ ქორწილით, აქაც და გარეთაც. და ის უბედური გოგო ვინ იქნება? რა მნიშვნელობა აქვს, ნებისმიერი სახელი აერჩიე. კარა ჯულიანა. ძვირფასო ჯულიანა, მაპატიე რომ აქამდე არ გიპასუხე. მადლობა სურათებისთვის. ლამაზი ხარ. საცურაო კოსტუმში ნამდვილი დედოფალი ხარ. ჩემი დედოფალი. შეხვედრა, რომელიც შემთხვევით არც ისე მარტივი იქნება, მაგრამ დღეს დირექტორს დაველაპარაკები. შენთვის სიურპრიზი მაქვს. მინდა რომ მკითხო. კითხავ როცა აქ, რომში იქნები. გელოდები, რენატო. არ ვიცი, мама ჩემს როგორ ავუხსნა. სად დავქორწინდებით? აქ, ციხეში. აქ, ციხეში, გაგიჟდი? мама ჩემს რა ვუთხრა? სრულწლოვანი არ ხარ? მიყურე. მუხლებზე ვდგავარ. მოიცადე, ვერ ხედავ ცოლობას თქო. შენაგარჩიე. გამობედნიერე, ჯულიარა. არ ვიცი, ნერვიულობ. მომისმინე ძვირფასო. ახლა უნდა წავიდე. მაგდის ფეხბურთის ტურნირზე მელოდებიან. დრო გაქვს. რამდენიმე დღე. კარგი? კარგი. პერანგი გახსენი. ცოტა, სულ ცოტა. გასულელი ხარ. ლამაზი ხარ. კარი გამიღე, მოვდივარ. ვერ ვუძლებ. საღამოს მოწყობა კარგად ისე. კარგია რა. აბსურდის თეატრია. თეატრში საერთოდ ხარ ნამყოფი. დაივიწყე. მომისმინე, რაღაც უნდა გითხრა. ზეგ გადავყავარ. რთული სასამართლოები იწყება. და ასე მეუბნები? აბა როგორ უნდა მეთქვა? ახლა ხანს დაქორწინდით. თაფლობის თუ არ გექნება? ნებისმიერ შემთხვევაში მალე შევხვდებით. შენი მეგობარი არ მიგატოვებს. მიყვარხარ. მოდი. პავიას ციხე. ლოდის ბანკში იყვნენ. ვაციси. ბენესტატი. Di serio. Kakache da Renato Valanzasca. Credito italiano ci viqavit. Me Renato. Fugamali da Benestate. Renato Magalli e Benestate.
Milanis sasamartlo 91 otaxi. Ieraghi movitanet. Gaxsot sad. Salxshi Korsolodistan akhlos. Zustad sad. Viaminchov. Viaminchos 24-shi sakhlia Lopokolo Rosario sakhelze. Shegizliat gvitkhrat Ieraghi vin miigo. Diakh isini gisoseps migma arian. Shegizliat chebrundet da mati sakhalebi tvat. Patara Lo Piccolo Rosarioa. Ის ვინც ახლა ადგა რენატო ვალანცასკა. Ოჩა. ნოვარას ციხე 1981 წელი. დასაკარგი მაინც არაფერი გვაქვს, ხომ ასეა? მართალი ხარ, რენატო. არ ვაპირებ აქ მშვიდად ჯდომას, როცა ვიღაც ჩამშობები. ისეთი უემკვლელები, როგორებიც ჩვენ ვართ, ციხეში თავისუფლად დადიან და გათავისუფლებას ელოდებიან, მხოლოდ იმიტომ, რომ გაგვყიდა და ბევრმა კარგმა ბიჭმა სამუდამო მიიღო. ამ ბიჭებმა შური უნდა იძიონ ნებისმიერ ციხეში, რადაც არ უნდა დაუჯდეთ. გეთანხმები. მაგრამ თუ აქ ჩამშობს გავაქრობ, ვინ მომცემს გარანტიას, რომ სხვა ციხეში იმ ბიჭს, რომელმაც მე ჩამიშვა, იგივეს უზამენ? ეგოისტი ხარ, სულ შენ თავზე ფიქრობ. ხელგაშლილები უნდა ვიყოთ, ცხოვრებაში რწმენა უნდა გქონდეს, იმიტომ რომ ამოუცნობია გზები უფლისა. ასე ამბობენ. მე არ მითქვამს. მე არ მითქვამს. ვენ გაგვყიდეთ. 765 კალიბრიანი ბერეტა სამი ტყვით. ფეხსაცმლის ყუთში ვიპოვეთ სხვადასხვა კამფეტებთან ერთად. გამომგზავნი უცნობია. გამომგზავნელი კი ენცო კალეისთვის იყო. ვირაფერს მივხვდი. კამფეტები? რა კამფეტები? იარაღი? ჩვენი შეთანხმება შეიცვლება. მარტო ვარ, იარაღს ვინ გამომიგზავნიდა? ვინ გამომიგზავნიდა იარაღს? არ ვიცი. სამინისტრო თხოვს რომ სასწრაფოდ გადაგიყვანონ, ახლავე საგანში წაიყვანეთ. რასაკეთებთ? საგანში წაიყვანეთ. ვიღაცა ჩემი სიკვდილი უნდა გესმით? მომკლავენ და თქვენი ბრალი იქნება. გესმით? ესეც მეორე. ჩემპიონატს მე მოვიგებ. მარტივი თამაშია. რენატო, თუ არაფრის გაკეთება არ შეგიძლია, არა უშავს. ენცო. რა გინდა რომ შენთვის გავაკეთო? გინდა ვუთხრა რომ არა გაჩერდით, ეს ჩამშობი არ მოკლათ. პატარები რომ ვიყავით ერთი თეფში და მჭამდით თქო. მომისმინე. ამ სამარცხვინო საქციელის გარდა არის კიდევ რამე, რაზეც შეგიძლია ვილაპარაკოთ. არ გინდა რამე მითხრა? რა? ის რაც ჩემი მშობლების სახლში მოხდა ცოტა ხნის წინ. არა. დაფიქრდი ენცინო. კარგად იფიქრე. არ ვიცი. არ იცი. კარგი. კარგად ენცო. შევხვდებით. წადი, წადი. დაცვის შეცვლა. ვიჭებო დროა. დღეს მეც გაიძულე რომ ყლეს და მსგავსებოდი. გააჯვი. გასაღები მომეცი. სწრაფად გასაღები მომეცი.
Gare. Tajitara. Kitari gare. Kargia. Imozrave. Imozrave na bichuaro, rasaketebt. Gare kare. Srafad, esakani gare. Zavedit. Quella gamodit. Gamodit quella. Renato. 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 Წოვლება დაიწყო. საკანში საჩუქარი გელოდება. ტეხანზე უკვე ვიზრუნეთ. ეს შენთვისაა. თუ არ გინდა ამის გაკეთება, მე გავაკეთებ. არა, არა, შევძლებ. ჯერ უნდა დაველაპარაკო. Renato, მე შენი ძმა ვარ, Renato. დამიდევის. უნდა გადამარჩინო. Capito. Კარგი? დამიდევის. უნდა გადამარჩინო, Renatino. Renato. Enzo. Enzo. Mettiti. მუხლებზე დადექი. Non sei al tetto. Მიდი. ჩემთან ლაპარაკის ღირსი არ ხარ. Scherzi. ხომრობ? მუხლებზე Enzo. ხომრობ, ხო? Scherzi. როგორ შეგეძლო ასე მოქცეულიყავი? რა? მითხარი შენი დედა მოუტყან, რატომ მოიქეცი ასე? რა? ნუტირი ხარ, კაცი ხარ ენცო. ცხოვრებაში ერთხელ მაინც იყავი კაცი. მითხარი ჩემი სახლიდან როგორ მოიპარე? ჩემშობლებს დაარტყი. რენატო, მე ვარ ენცო. კაცი იყავი. რენატო, მე ვარ. მუხლებზე. მუხლებზე ჩემთან ლაპარაკის ღირსი არ ხარ. მე არაფერ შუაში ვარ, ენცო. სიმართლე მითხარი. რა გააკეთე ენცო? რა გააკეთე? რატომ გააკეთე? ნარკოტიკისთვის? რატომ გააკეთე? ნარკოტიკისთვის მოიქეცი ასე? ნარკოტიკისთვის. ჩემი მშობლები ნარკოტიკის ფულის გამო სცემენ ნაბიჭვარო. მაპატიე, ნაბიჭვარო. მიყვარხარ. ენცო, რასაკეთებ? რასაკეთებ ენცო? მიყვარხარ, ჩემი ძმა ხარ. გამიშვი, გამიშვი შესწირო. გამიშვი მეთქი. მოკალი რენატო, უნდა მოკვდეს. მომეცი, მიდი. აიღე ენცო. აიღე ენცო. გამომართვი დანა. არ შემიძლია. დანა აიღე. რენატო, არ შემიძლია. ენცო, დამარტყი. იმიტომ რომ მოკვდები ენცო. დამარტყი. იმიტომ რომ მოკვდები. რენატო, ენცო, დამარტყი. მალე მოკვდები. წამოდი, წამოყვევი, წამოდი. რენატო ვალანცას გამკაცრი რეჟიმის ციხეში, ნოვარაში ბუნტი მოაწყო. ბუნტი ერქვა თორემ სხვა პატიმრების თქმით, ეს იყო მცდელობა მოეკლათ პატიმრები, რომლებმაც პოლიციას მათზე ინფორმაცია მიაწოდეს. ვალანცას და მისი მეგობრები სხვა ციხეში გადაიყვანეს.
Renato. Posso salutare? Შეიძლება მოგესალმო. Ma chi sei? Vin khar. Gaetano. Gaetano Romidan. Posso salutare? შეიძლება მოგესალმო. Va bene rispetto. დაფასება კარგია, მაგრამ ღვთისმშობელი მარიამი არ ვარ. უბრალოდ გამარჯობა მითხარი. Თუ გამარჯობას ხმა გინდა მითხარი, გამარჯობა. Quella volta io. Renatino. Маши როცა ჩხუბი მოხდა. რა ჩხუბი? გახსოვს კუნეოში? დონ რაფაელიც იყო იქ. არ მინდოდა, არა უშავს. სინამდვილეში ყოველთვის აღფრთოვანებული ვიყავი შენით. ყველა მიცის რომ ჩემთვის შენ პირველი ხარ. გესმის რენატო? ნებისმიერი ვისაც თავისი ბიჭების გადარჩენა არ გამოუვიდა. პირველი ვინც ბანკში შევიდა, ნუ შემეცი, გითხარი არა უშავს თქო. Va bene. Cargi. Va bene, scusa. Cargi, ma patie. Bene. Oh, Gaetano. Gaetano. Eh? Saidan khar. Da dove? Vado caro. Vado e caro sedan. Te caro con. Nachevar zma mqaws makedan. Martva? Notizia da. Rame si akhle itsi? La Juve vinte. Juventusma championati moigo. Roma meureze gavida. Napoli? Terzo. Mesameze. Субтат моиго Ювентусма тут аглитурад. Субтат. Туронес голи арча утвалес. Асе ром субтат. Киде раме? Арафери. Ахо мртла 5 кац дасчирда Турателос моклас. Рас амбоб Туратело моклес? Ори квирис цен. Jesus. Гмерто. Нацлебат дачехес. Вин? Пикроп шекვეთა гаредан иqo, маграм арц минда ром раме вицоде. Арафрис цодна ар минда. ბადუ ეკაროსის ციხე. ვიცი რომ პატიმრები, რომლებიც იქ იყვნენ, არც კი დაეხმარნენ. იგივე ლაჩრებმა მითხრეს, რომ გმირივით მოკვდა. თავზარე დაეცა, როცა პირველად დაარტყეს. შენს? დამშვიდდი. დამშვიდდი. ასე უნდა მომხდარიყო ფრანცის. ზური ქარი ქრის. წესები იცვლება. და ეს გასაგიჟებელი მოღალატე მკვლელები კიდევ ემატება ამ გაურკვევლობას. რამდენი უდანაშაულო ადამიანი იდანჯება. ახლა მხოლოდ იმეც ვიტოვებ, რომ შენი დამარხვაც არ მომეწევს. რენატო, მორგებისგან დავიღალე. ფაუსტინო, პეპე. კიდევ მინდა ენცო შეგახსენო, ჩვენი პატარა ძმა. გთხოვ, რენატო, საკმარესია. საკმარესი სისხლი დაიღვარა. კონსუელოს დავურეგე. ბიჭი კარგადაა, ყველაფერი კარგადაა. სკოლაში მიდის შემდეგ წელს. პირველი ვიზიტორი ხარ, რაც აქ ვარ. როგორ მოახერხე? რენატო. თუ რა საი? ხომ იცი როგორ მიყვარხარ? თუ თივალიობენ. სადე? ჩერკედი. cosa? რა? ჩერკედი კა. სადე რომ შეიცვალო, თორემ აქ მოგდები. cambiare. შევიცვალო? როგორ? io sono nato. დავიბადე რომ ქურდი ყოფილიყავი. ჯანდაბა შეწყვიტე.
ეს სირობები თავიდან უნდა ამოიგდო. შეწყვიტე ასეთი ხუმრობები. ისიც რა. ყველა ქალოჩუნები ხარს. მამაჩემი იყო ნამდვილი კაცი. ის მართლა მტკენდა. ლიგურიული აპანინები 1987 წელი. ბოსკო კთხოვ სისულელია. კურანტონი ღამისძვლაში იყო, პატიმრების გადაყვანაზეც ვერ იზრუნებდა. ხო, მაგრამ ხომ იცი? ერთი, ორი. რესტორანი ათზე იკეტება. გასაგებია, რომელი? რომელი? მოდი ვნახოთ. უფროსო სერჟანტო, ორი საწოლი აქ არის, ორი ციკით. ჩვენ სამნი ვართ, რაღაც არ გამოდის. იდიოტი ხარ, სამნი ვართ და ორი საწოლია. ორს ძინავს და ერთი პატიმარს იცავს. საერთოდ არ ფიქრობ? ნახოთ, რისი გაკეთება შეგვიძლია. ბიჭებო, მართლა ძალიან კარგები ხართ. ცხადია, რომ ეს პატიმრებისთვის არის. წადის, ნიჟარა აქ არის. ნიჟარა, ბიჭ თუ მოშარდვა მოუნდება, პრობლემა არ იქნება. ხო, ალბათ მისია. მაშინ აქ დავიზინოთ, ოფიცერო. ბორკლები მოხსენით, საწოლი შემოწმეთ, დაათვალიერეთ. ღმერთო, რას სუნი ასდის? ყველაფერი წესრიგშია, უფროსო სერჟანტო. კარგი, კარგი, ჩანთებს მერე მივხედოთ. ბატონო ვალანცასკა, თქვენი ჩანთები. მან დადე, მადლობა. მადლობა. დავიღალე. ყველა მოეწყვეს? კარს ჩავკეტავ, საღამო მშვიდობისა. უფროსო სერჟანტო, რა ხდება? რესტორანში მიდიხართ? კი, მივდივარ. შეგიძლიათ რამე წამომიღოთ? პასტა ან ხორცი? თევზი ან სხვა ზღვის პროდუქტი? საუკუნე გავიდა, რაც ბოლოს ჭამე. ფიქრობ, რომ მეტი აღარ შეგიძლია? ხო, და კიდევ ერთი. გისმენთ. შემინახეთ. ნაღლელი ვარ და დასვენება მჭირდება. დავაკაკუნებ, როცა მომშივდება. ვალანცასკა, ვნახავთ, რის მოტანას შეუძლებთ. ოფიცერო, წავედით. პონო, რას აიღებ? წინი არეთ. მიდით, წინი არეთ. გააგრძელეთ მოძრაობა. იმოძრავეთ, მიდით. თავისუფლება. თავისუფლება.
რა, უსიამონი ვეშე გემთხოთ გუშინ ღამე, სახეზე რა გჭირთ? საცეკვავად ვიყავეთ. ო, გეტყობათ, გეტყობათ რომ ცეკვავდით. მე ცნობეთ, ეცე სად შეიძლება მენახე? იქნებ დისკოზე. ჯგუფში მღერი ვიგევანოდან. ადრე უმღეროდი. ჯგუფში? ო, ო. ბენც რა ერქვა? კომასინეს ბანდა. ხო, გამიგია. კარგები იყავეთ. ო. კარგები ვიყავით. მოუსმენი, აბა ეს ბენდი თუ მოგეწონება. ძალიან კარგია, მართლა კარგია. სიგარეტი გაქვს? კი. მადლობა, სერენა. შეიძლება გავიკეთო? რა თქმა უნდა. როგორ გამოიყურები? ძალიან კარგად. მართლა? კი, კარგად გამოიყურებით, ძალიან კარგად. მომეცი ერთი ნივთი. მისგან და ერთი ჩენგან. ახლა გავთანავდით, 40 წელი მომაკელით ერთ დღეში. ანტონელა? არა, არასწორი ნომერი გაქვთ. სამი, ოთხი, სამი, ოთხი, ხუთი, სამი. ახლა სათხარ. აქ, მილანში. მაშინ დაგელოდები. ხომ იცი სადაც, არა? კი. ფრთხილად იყავი. რენატო. რენატო. ხო. საჭმელი მზადაა. მოვდივარ, დედა. ყველგან ეძებენ. გენუაში, ლიგურიაში, საზღვრებზე. რივიერაში. მაგრამ ჯერჯერობით რენატო ვალანცასკას კვალს ვერ მიაგნეს. როგორ გაიქცა გასაოცარია და ჯერ კიდევ განსჯის თემაა. მადლობა. ორი მილიონი. აიღე. რატომ? რამდენიმე დღეში 1000 დაგიბრუნებ, არ ნერვიულო. კარი გაახეს და მიხვნე რომ გაქცეული იყო. ეს რა არის? ეს თავის დასაცავად. არ მჭირდება, შეინახე მამა. სამხრეთ ამერიკაში გაიქეცე. არი ნერვიულო. არი ნერვიულო. კარგად, დედა. ათასკაცი გაერია ბორანზე და ნაპირზე ბრბოში. კიდევ ერთი წუთი. შეგვიძლია დავახვიოთ თუ გინდა. დედა შენიც ვეღარ გიცნობს. დაო, რა მოხდა? შენთან არ უნდა მოსულიყავი? არა. არა, მაპატეა, რთული პერიოდი მაქვს. მოდი აქ. მოდი აქ ერთი წუთით. არ შემიძლია ასეც გიყურო, ჩემო პატარა დაიკო. პატარა ბავშვი იყავე. ანგელოზე. მეც სამიყვანე. ნუ სულელო. შენს გვერდით მინდა ყოფნა.
Non lo farei. Ma sarà stro suizam. Უკაცრავად. შეგიძლიათ მითხრათ სად არის რადიო პოპულარე? რადიო პოპულარე? Piazza Santo Stefano. Piazza Santo Stefano. E la seconda მეორე შესახვევი მარცხნივ. Piazza Fontanas და Via Largas გაწდი და Piazza Santo Stefanosთან მიხვალ. დიდი მადლობა. ახლა რა სიზამ? ახლა? არაფერს. თავს ისე გრძნობ თითქოს გემის ჩაძირვისას გადავრჩი. Vita di un certo tipo quella storia. Mitumetes is danashauli, rasats chaudiodi is adamianebi. Tutto finito. Romleptan ertadats viqavi. Agar arsebobben. Damtavda. Dges bavshobi mokhutseps esrian 100000-is mosaparad. Matan urtiertoba ar shemizglia. Non saprei cosa dire. Kholodis shemizglia vutkhra rom che potrei dire. Rodesats adamiani. Che un uomo tweet შეფასებას დაკარგავს. Il momento in cui და ჯერა რომ ძალადობა საზრუბი არ აქვს. Ritenendo che non c'è più limite alla violenza. Non è più. E sarisi stami. Certo. Როცა კაცი აღარ არის. რა თქმა უნდა, მაგრამ რაღაც მინდა გითხოთ. ახლა ძალიან სწორად აზროვნებთ, რაციონალურად, მგრამ რამდენიმე ძალიან ძიმე დანაშაული გაქვთ ჩადენილი. რა სიტყვი ამის შესახებ მსმენელებს? კარგი. მესმის შეკითხვა. არ შემიძლია. არ შემიძლია უარყო ის, რაც გავაკეთე. სინამდვილეში მართლა ბევრი გავაფუჭე. მაგრამ დამიჯერეთ. მე არ ვარ ცუდი ადამიანი. უბრალოდ უფრო გამოხატული ბნელი მხარე მაქვს. Angelozi var. Come l'angelo. Bneli mkharit damartsxebuli. Dam sisulali shemdeg violino gaushve. Kargi. Chveni interviu aktavrdeba, akhla zarebs miwiqebt. Madloba Renatos mosulistvis. Grazie a voi. Madloba tken. Morcha. Sules iqo? Kho, sules. Momisminen. Dro momitsi rom gavikze. 3-4 saati ar gaushva. Ara. Sagamos gaushve. ინტერვიუს დასასრული კლავ ეთერში ვართ. ხაზე ხართ? რასაკეთებთ? ყველს პატივს სცემთ? რეფერენდუმს მოვითხოვთ ვალენსასკას სიკვდილით დასჯისთვის. დედამისს უნდა სწვენოდეს მისი გაჩენის. ყველა აზრი დასაფასებელია, განსაკუთრებით მაშინ თუ ანონიმური არ არის. არა, მომისმინეთ, არ ვიმალები. ჩემი ნომერია 02-45-85. საღამო მშვიდობისა, ბატონო. მე არავის მეშინია. არიცით ვინ ვარ? ახლა ხანს გამლანძღეთ მიუღებელი ტერმინებით. რენატო ვარ. რენატო ვალანცასკა. ახლა გაჩუმდით? ენა გადაყლაპეთ? მაშინ მე ვილაპარაკებ. მინდოდა მეთქვა რომ ნებისმიერ აზრს ვაფასებ, თქვენს აზრსაც. მაგრამ ძალიან გაუბრაზდი, როცა დედა ჩემი ახსენეთ. დამშვიდდი. რა ქვია? ბრუნო. უდიდესი პატივის ზემით წყალსადენის მუშას ყვერებში არასდროს დავარტყამდი. კარგი. არი ნერვიულო, ახლა უნდა წავიდე. კარგად. Piano. E tu sai che non sei Bye.
საღამო მშვიდობის. საბუთები თუ შეიძლება. რასაკეთებთ? რამდენი წლის ხარ? 13-ის? რატო? რამდენი წლის ხარ? 20-ის. მე რა? ჯეკპოტი მოიგე. რენატო ვალანცას გავარ. რენატო ვალანცას გამ შემდეგი 20 წელი მკაცრი რეჟიმის ციხეში გაატარა. მისი საერთო სასჯელი 4 სიცოცხლეს ეყოფოდა და 290 წლით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებდა. ციხის დაწესებულებასთან კონფლიქტი 1995 წლამდე გააგრძელა. მანამდე სანამ ითხოვდა, რომ იარაღს დამარხავდა. მრავალი გაქცევის მცდელობის შემდეგ 2005 წელს უფლება მიიღო ანტონელა ცოლად მოეყვანა. ფილმი გახმოვანებულია აჭარანეთ კომის მიერ. Tanto tu sei di un altro pianeta e non vivi come me, parli agli alberi al vento, non c'è niente che sia impossibile, vedi tutto attraverso, senti il mondo che gira intorno a te, mentre io muoio dentro, l'universo non appartiene a me. E cerco sempre di più di quel che trovo e lo sai, accontentarmi non è possibile se tu sei, tu sei, tu sei, se tu sei molto di più di quello che agli altri dai, da vedere oramai, resta poco se sei, se sei, se sei, se tanto tu sei di un altro pianeta e non vivi come me, parli agli alberi e al vento, non c'è niente che sia impossibile, vedi tutto attraverso, senti il mondo che gira intorno a te, mentre io muoio dentro, l'universo non appartiene a me, ma credo di sapere come è fatto l'uomo, che ti siede proprio accanto, mentre tu li ascoltare per un solo momento il diverso che ho da dire, il diverso che ho da fare, il diverso che sono io da te, che sei fin troppo uguale al pianeta che ti porti dietro e non vedi proprio altro, a me resta il silenzio di quel che penso, il silenzio. Perché tu sei di un altro pianeta e non vivi come me, parli agli alberi al vento, non c'è niente che sia impossibile, tanto tu sei.